გამარჯობა მეგობარო, გამოცანებს, თავსად ეხებს. შეუძლიათ განავითაროთ თქვენი ფიქრი. გაუმჯობესონ მახსოვრობა და რაც მთავარია, გაზარდონ თქვენი IQ. ისინი ერთი შეხედვით მარტივად გამოიყურებიან, მაგრამ მათ ამოხსნაზე ამას ვერ ვიტყოდი. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ 7 თავსად ეხი. როგორ ფიქრობთ, შეგძლიათ თავი გაართვათ მათ? მაშინ მოდი დავისხოთ. გადაადგილეთ ერთი ჭიქა, ისე რომ მიიღოთ ისრით ნაჩვენები შედეგი. ჭიქაშია მეტი წყალი. ამოატრიალეთ სამკუთხედი მხოლოდ სამი ბურთულის გადაადგილებით. კუბია. შეგიძლიათ გამოასწოროთ გამოსახულება სხვა რამის ჩამატების ან ამოგდების გარეშე. შეცდომა. გადაადგილეთ 200-ის ღერი, ისე რომ მიიღოთ 2 კვადრატი. იმედი მოგეწონათ ვიდეო. ვისაც ჯერ არ გამოგიწერიათ არხი, გასაოდებით გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და გაუზიარეთ მეგობრებს. ნახვამდის.